მე ვარ ნატია კუპრაშვილი საქართველოს რეგიონულ მაუწყებელთა ასოციაციიდან. ჩვენი ალტერნატივა გახლავთ სიმართლე, იმიტომ რომ როგორც წესი სამწუხაროდ ნაკლებობაა სიმართლის ძირითად მედიებში და აგრეთვე ჩვენი ალტერნატივა ადამიანები. ჩვენ ავსახავთ ადამიანების ცხოვრებას და ვცდილობთ რომ ახალი ამბები იყოს მათ შესახებ და არა რომელიმე პოლიტიკური ძალის და ასე შემდეგ, რომელიმე ორგანიზაციის შესახებ. ჩვენ ვსაუბრობთ ადამიანებზე. მე ნატია კუპრაშვილი მოგიყვება. იყო ასეთი შემთხვევები, მაგალითად ერთ სოფელს მოუგვარდა წყლის პრობლემა. Შეიძლება ეს ძალიან ლოკალურია, მაგრამ ხომ წარმოგიდგენიათ დღეს წყალი ყოველდღიურ ცხოვრებაში რა შეიძლება ნიშნავდეს რიგითი ადამიანისთვის. Და მომაყოფ იმ ჟურნალისტებისთვის, ვინც ეს შეძლო, ვინც შეძლო რომ გავიდა ადამიანებთან, ესაუბრა მათ, აღმოაჩინა ინფორმაცია და გადასცა ეს მოგვიანებით ადამიანებს. Free Press Unlimited-ის დახმარებით ჩვენ მივედით ჩვენს აუდიტორიამდე და მე ამით ნამდვილად ვამაყობ.